მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ ხართ ახსნეთ ღნაჩვი 플ეის და დღეს ჩვენ ვითამაშებთ თამაშს სახელად სუპერმარკეტ სიმულატორ. ანუ ეს თამაში უბრალოდ მან ჩვენი მაღაზია უნდა შევქნათ რა. მე ვარ დირექტორი მაღაზიის, უნდა შევქნათ ჩვენი მაღაზია, როგორც ორნაბიჯი ნიკორა და ეგენი და რავი რა, ხო. უბრალოდ მაღაზია უნდა შევქნათ რა. მე რო დავდივარ სულ ეგეთ მაღაზიებში, სულ მიკვირს რომ ანუ მეც მინდა თქო ეგრე შევქნან თქო და აი ეს თამაში იმას შვება. მაგას ახდენს. კაი, ეხლა კომპიუტერში უნდა შევიდე? ხო, კომპიუტერ. და ასე, აქ. აი, ზევით მაქვს 50 დოლარი. კაი, 50 დოლარად რა შემილია? პურს ვიყიდი ორს. ამას ორს. მეყოფა? 57. არა, არ მეყოფა. კაი, ესე და ესე. всё, ამებს ეხლა ვიყიდი. всё, ასე. всё, ხო ვიყიდი, ეხლა წესით გარეთ თუ დაიდოს? ხო, აი ყუთები. ამებს ვიღებთ. და აქ უნდა დავდო? აი ხო. კაი, აქ იდოს პურები. MT, so MT box into აი აქ უნდა ჩავაგდოთ. და ასე უნდა ო, ბოქსი დაფრინავს Minecraft Logics. ეს რისია? ეს ფქვილია. ფქვილი იდოს ზევით. აი ეს იდოს ფქვილი. და ისევ ნაგავში ჩავაგდეთ, ეს ავიღეთ. აიღე. ჩავდეთ პური, პური ერთი აქ და ერთი აქ. მიდი, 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 მიდი. და ეს რაღა არის? ესეც პური იყო, ხო? ხო, ესეც პურია. აი ეს ნაგავში. ეს რა არის? პური და ის დავდე, პური თქო, ყუთი დავდე უბრალოდ. აჰა, ესეც ავიღოთ და დავდოთ ქვევით. всё? არა. ჩადე ქვევით, აი ეს. ერთი მეგობრებო, ხმას ავუწიო, თორე ძალიან რაღაცნაირი არ არის? აი, არა. დადე, აიღე, ჩააგდე. აი ხმას ავუწევ, რომ მარტო ჩემ ფონზე, ჩემი ხმა არ იყოს ფონზე. всё, ასე და ეხლა set the price of the product. <gasps> ფასი უნდა დავაყენო. ოპა. ფასი, ფასი, ფასი. მიწვდე. აა! ესე. კაი. 1 დოლარი ღირს average cost-ი. კაი, ჩემი იყოს დოლარი და 50. Market price-ი, მოიცა? 1 და 50. ეს 50-იო. 1.50. всё, აი ესე. ოკეი. всё, ეხლა პური ღირს 1 დოლარი და 50 ცენტი. და ფქვილი. ნუ კაი, ფქვილი იყოს ლარი. ნუ ლარები ერთი მქონდეს. დოლარებია მესმის ეგა ლარი. და ეხლა მაღაზია უნდა გავაღოთ. So wait for the first customer. ველოდებით. პირველ ო, ჟორიკა. ზ ჟორიკ. Customer is wait. დაჟე ჩექაუთიც მე უნდა ვქნა? პური იყიდა ვაჟბატონმა. ბარათით. რა უნდა ვქნა აქ? Collect 2 დოლარი მომცა, 50 უნდა მივცე ცენტი. ხო, 50 ცენტი უნდა მივცე. Press enter to approve the checkout. სადაა აქ ენტერი? აი enter, გვერდით. всё, ასე უნდა ვქნა ხოლმე? აუ, რა ძერსკობაა. მეგობრებო, ასე იმდენ იმას ავიღებთ და დილის 8 საათია, ე. კაი, გამარჯობა ქალბატონო, გამარჯობა. ო, პური და ფქვილი? რა უნდა გააკეთო? პერაშკები უნდა გააკეთო? რიდერი, what? 0 0 0. ბარათი მომცა? Enter the amount. 2.50. აი, გვერდით ეწერა და. 25 ჩექაუთი უნდა გავაკეთო. რა იყო 25 ჩექაუთი? 12 და ჩეინჯი 18 და 50. 18 და 50. აჰა.. So enter. კარგით მეგობრებო, უცებ ვიზაო აი ყველა 25 checkout-ს და დაგიბრუნდებით. იმედია ცოტათი ხმა არ გაირბენეს, იმიტომ რომ ვიდეოებს რო უყურებ ხოლმე ჩემთანს ხმა გარბის. ამიტომაც ვეცდები რომ არ გაექცეს. დაგიბრუნდებით ახლა, როცა 25 checkout-ს გავაკეთებ. მეგობრებო, უკვე გავაკეთე ეს 9 checkout-ი და აი ძალიან მოსაბეზრე კი არის, მაგრამ კაი თამაში ჩანს, აი. კაი თამაში ჩანს. და ნუ რავი, აი უკვე 10 არის და მალე მორჩები. მეგობრებო, უკვე გავაკეთე რამდენი 17 ჩექაუთი და ღამდება უკვე 6 საათია საღამოსი და 17 ის მაქვს. ასე, change. დავამუღამე უკვე სიმართლე რო გითხრათ, სანამ ესენი ვქენი, სანამ თქვენ გარეშე კამერის გარეთ ვშვებოდი, დავამუღამე უკვე. თქვენც თუ გინდათ გადმოწერეთ, ჩვეულებრივად Play Store-ში ჩაწერეთ სუპერმარკეტ სიმულატორ და ამოგიდებთ ჩვეულებრივად. და ღამდება უკვე. კაი, ასე. ეს მომე. Receive total ჩემ 50 თეთრი უნდა მივცე. რაო, turn on the lights using the switch on the wall. სადაა switch-ი? ეს switch-ი? აი. ეს რა ლაითები? ესე კუანა ლაითებია. თუ უბრალოდ გრაფიკები რომ აქ პატარაზე მაგიტომ. ხო, ეტყობა მაგიტომ. პერფორმი. მეგობრებო, პატარაზე მაგ გრაფიკები, იმიტომ რომ ტელეფონი მაქვს ბანძი. ბანძი მაქვს ტელეფონი. ნუ კაი, არა უშავს ბანძი რომ მაქვს, მაგრამ უი, ბარათივით მომცა. ლარი და 50. ნუ კაი, კიდევ ერთხელ გეტყვით, მესმის რომ ლარები ესენი არაა და მესმის რომ ესენი არის დოლარები. მაგრამ ჩემთვის ლარია, საქართველოში ვცხოვრობ და ლარებია ჩემთვის. აი სულ იქნება ლარს. ნუ სამაგიეროდ უკვე ოთხი პური რა იყო. ბარათით არის 6. 22 მომეცით. ჩენჯი არ უნდა. და დავა აი ორი იზღა დარჩა. სულ დამავიწყე კამერაო გამითიშა, იმედია არ მოიწყინეთ ძალიან, ამდენი ხანი რო ელოდებოდეთ. მიდით აიღეთ ვაჟბატონო. აიღე ბარათი come on. და ლარი და 40 არა არა. რამის 150 ლარი გადავახდევინე. და ბოლო ჩექაუთი დარჩა ძლივს. და რა დარჩა იქ? რამდენ? ეს ყველა პული უნდა აიღოს? ოე. Closed არა. Open კიდე. მოდით კიდე, ერთი ჩექაუთის გავაკეთო. Closed. всё, დავამთავრე. ინქამი ბალანსი მაქვს 58. და 1 24 კასტომერი მყავს. ინქამი დავხარჯე 45 და ბალანსი მაქვს 58. Delay expense. You can receive delayed bills starting today. Make sure to pay the bills to you. <gasps> იმე კრედიტის აღება შემეძლება. დავაი ავიღოთ. კაი, კაი, კრიპტოვალიუტა ეგენი არ მინდა. და დავაი კიდე ერთი checkout closed open. всё, გავაღეთ. მეორე დღე. მეორე დღე. კაი, მეორე დღეზე რა ხდება? სად ხართ, ოე? Coming მოდიხართ? უი, თუ ისინი პროდუქტები უნდა ვიყიდო. კაი. რამდენი დოლარი მაქვს? 58 დოლარი მაქვს. ვიყიდი ერთ ხლოპიებს. ხლოპიები რა? <gasps> და ზეთი. ქოვიდ პასტა და შუგარ ფაუდერი. კაი, მაგებს მერე ავიღებ. ჯერ ესენი მინდა. Let me purchase. всё, ეხლა ზდაროვა ჯემალიკო. ეს მომეცით, ეს რა არის? ესა ზეთი. ზეთი იყო ზე. მოვალ ეხლავე. ზეთი არის ზევით. მოვალ ეხლავე, მოვალ. კაი, ესენი ჩავაგდო. უცებ გადმოვალაგებ და მოვალ. დამელოდეთ. აი ასე, აქ რა არის? ეს არის ხლოპიები. ხლოპიები აქეთ იყოს. ასე. ჩოკიპინ. ჩოკიპიკ, ეს რა ისაა? ფირმა. ჩოკიპიკის ფირმა ძლივს ვნახე. ძლივს ვნახე თქო, პირველად ვნახე. კაი, გამარჯობა, გამარჯობა, გამარჯობა. რა ხდება? ასე, come on. რამდენი უნდა მივცე? 8 დოლარი უნდა მივცე. რამდენი 8 და 50. You are setting a product without its selling price. უფასოდ ვაძლევ. არა იღოთ, არა, არა, უფასოდ ვაძლევ. ფასი უნდა იყოს 0.80. არა, 0.80 არა. კაი, ერთი იყოს. კაი, market price 4.50, 58. ვსო, ძვირი ზეთი გვექნება, არ მაინტერესებს. და ეს იყოს price-ი 3 დოლარი, როგორც არის. ვსო, უფასოდ რო აიღეს უყურე. ერთი გამოვაგდო ისინი უკან, უფასოდ აიღეს ჩემი ისინი. ნუ ჩემი ბრალია მესმის. იმიტომ რომ გავუშვი გადახდის გარეშე. მომეცი. ასე 1.50. რაო? I could not find sliced bread. პური უნდათ, უკაცრავად, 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 პურზე არ მყოფნის, ხო? რა selling without its selling price-ო? ამ ჩემ რკინს არ დავადე? всё, აი ახლა დავადე. Purchase product license using computer. Pricing market products decoration unlock რაღაცაო. ლაისენსი როგორ უნდა ვიყიდო? Furniture, აი ეს ისინია, თაროები და ეგენი. Management. აი license. Product license. აუთლე. Bottle water, cheese. ყველაზე იაფი რა არის? ყველაზე იაფი ესაა? Purchase. არ შემილია. კაი, იცი რას ვიზავ? ავიღებ იმას, რა ქვია? ხო, იმას ავიღებ. რა ქვია, ფუ ვალს ავიღებ. всё. და ეხლა მაქვს 760, აი ეგრე. კაი, ეხლა რას ვყიდულობთ? პურს ვყიდულობთ? ხუთ ყუთს. არა, ხუთ ყუთს არ მინდა, ხუთი ყუთი არ მინდა. სამ ყութ პურს. მერე ეხლა ლაისენსს ვიყიდი. აი ამაზე. იყიდე. Requires store level 3-იო. კაი, license მერე მივხედოთ. ავიღოთ sliced bread-ი. ეს სერიალი არ მინდა. Sugar powder display freezer-იო და ფრიზერი არ მაქვს. კაი, დეკორა furniture-ს ფრიზერი რა ღირს? ფრიზერი, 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 single freezer. Add to cart. So, მომეთ, მომეთ, მომეთ. აჰა. So, ასე. რო ამხელა რიგია? მოიცადე, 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 დახურე ეს. დახურე. всё, წადით ეხლა აქედან. კაი, ეს ავიღოთ, ეს რა არის? აა, ეს მაცივარია, მაცივარი უნდა იყოს, აი. აი, ასე. აი, ასე უნდა იყოს მაცივარი. და მაცივარში უკვე შევუკვეთავ ეხლა პასტას. პასტა, პასტა სადაა? 1 2, აი ეს, всё, სამი ყუთი პასტა. აა, უი, ასე უნდა ვიყიდო. ასე უნდა ვიყიდო. Music player, აა, ესაც ესეა. მარკეტი, ეს purchase. всё. მეგობრებო, თუ ხმები ისმის ფონზე არ შეიმჩნიოთ, ეხლა უცებ ამერებს დავალაგებ და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, წეღან თავიდან დამეწყო ეს თამაში თქვა ეს დღე თავიდან დამეწყო, აი მაგიტომ მიწევს perform checkout-სო და აი ასე დავალაგე ყველაფერი. აქ ჩომკინები, აქ კიდე პურები ვიყიდე, აქ ეს ზეთი ვიყიდე და ეხლა ამ ჩომკინებს ისევ ფასი უნდა დავადო. ასე სტანდარტულ ფასს დავადებ, რასაც თამაში მეუბნება. აი ესე. და всё. ეხლა გაგატაროთ. მოდით, მოდით. ეს არ ვიცი ეს მაცივარი რის გამო ავიღე, იმიტომ რომ ეს ზეთი იქვე აქვე შელფებზე დაიდო. უი, ბარათით მომცა. 4 და 59. ესე. შო, აი ეხლა მეუბნება პროდუქტ ლაისენსი იყიდეო. აჰა. ნანა. ანუ პროდუქტ ლაისენსი ისაა, რომ კიდე სხვა პროდუქტების ყიდვა შემიძლია. რა იყო 40 და რამდენი უნდა მივცე? აი ესე, კაი, ეხლა ლაისენსი ვიყიდოთ. Store level 3 უნდა, ხო, გამახსენდა. გამარჯობა. ჩომკინს, სულ ყველა ჩომკინს ყიდულობს, რა იყო? ეგრე ძალიან მოგწონთ ჩომკინი. კაი, ეხლა აი ასე. აქა 4 და 59. მაგარი ის ვარ, ხო? მაგარი მოლარე ვარ. აი ის როგორც ვნახე ორ ნაბიჯში მოლარეები სუპერ პროფესიონალურად აი ესე ოშვებიან. პარკი გინდათ? აი ესე ოშვებიან, მეც ეგრე მგონია, ეგრე ვიქნები და ბოლოს ყველაფერს გავატარებ. ნუ აქ ეგეთი კასა კატერები. ეს store level 3, კაია. ის ლაისენსი ვიყიდოთ ახლა. ლაისენსი, ლაისენსი მენეჯმენტშია. ლაისენს buy. რაღაცა ყველი ავიღე, რაღაცა კვერცხები ავიღე. კაი, მოიცადე ახლა დავაწყო ეს ყველაფერი. რეებია. ყველი აუცილებლად გვინდა. აი ასე, 22 ყუთი ყველი. კვერცხი გვინდა, ასე. და ნუ ჩაი იყოს ერთი ყუთი. და ესაც იყოს ესე. არა, აღარ მყოფნეს. კაი, რას ვყიდულობ აქ? ორი ყუთი რო იყოს, არ მეყოფა ასეც. კაი, მაშინ ერთი ჩაი იყოს. აი ესე უკვე მყოფნის. всё, დაალაგოთ ახლა. Purchase a fridge or a shelf. ვიყიდე უკვე ეს fridge or a shelf-ი. ესენი რო შვებიან აქ, მოიცადე. დადე. Closed. всё, ეხლა დამაცდიან. ეს რა არის? ესა კომპიუტერს ყველი. აი ფრიჯი. აი ეს ტყუილად არ ვიყიდე. კომპიუტერს ყველი. კაი, კიდე ერთი ფრიჯი უნდა ვიყიდო, ეტყობა, იმიტომ არ დამეტევა. ეს დავდოთ აი აქ. ვა. მომე, ეს დადე აი აქ. ესაც ამასაც ფრიჯი უნდა. ასე. ასე, ეტყობა კიდე ერთი ფრიჯი უნდა ვიყიდო, მეგობრებო. მაგრამ 50 ის მაქვს. და კიდე ვალი მაქვს ჩასაბარებელი. ვაიმე. კაი, ესენი გავატარო ეხლა, თორე უკვე ჭედვას იწყებს. მოდიან და მოდიან, დამაცადეთ. მადლი. აგენ უნდა გავატარო. Change 12 და 50. ტინ. всё, ეხლა შემდეგი. რა ყველა ამ ჩომკინს ყიდულობს? Change 8 და 03. და ეს, всё. ჩომკინსი და ესენი. მომეცი, ჩადე 8.99. პურები. რა იყო რა ყველა ბარათით იღებს? TBC ბანკმა ახალი ბარათები მოგცათ? ასე, ჩომკინსი. ფული, მანი, მანი. ეს, ეს და ერთი. და ჩომკინსის 4.59. всё, კაი, ეხლა ჩავალაგო ეს ყველაფერი და უკვე დავამთავრებ ეტყობა მეგობრებო ამ ვიდეოს. აი ასე. 91 დოლარი. ეს რა სააგენტო ვიღაცაა? ვინ სააგენტო ტიპი ხარ შენ? ან იცი რა მეგობრებო, კიდე ერთი მას ავიღებ. რამდენი წუთია ვიდეო? ეხლა ერთი ვნახო უცებ. არის 19 წუთი. კარგით, ეხლა კიდე ერთ დღეს უცებ გავივლი. ეს რა არის? ყველი ფრიზერი ხო. კაროჩე, კიდე ერთ დღეს გავივიდი კამერის გარეთ. ცოტა 200 ფულს ავაგროვებ. ფრიჯს ვიყიდე კიდე ერთს. და ასე ფრიჯს ვიყიდე კიდე. აა, შუქები ამუშავდა. ძლივს. არა, closed. So closed. იმას ვიყიდი, რა ქვია. ფუ, იმას, მაცივარს ვიყიდი. ყველაფერს იმას ჩავდებ, იმიტომ აი ეს მაცივარი რო არის არ მყოფნის. და კაი, ეხლა როგორ უნდა დავამთავრო ეს შიფტი? ღამის 8 საათი. კარგი, დაგიბრუნდებით ახლა. აი მეგობრებო, ეხლა თურმე ღამის 9 საათზე იკეტება მაღაზია. 10 ის გავატარეთ, ლუან ფეიმენთი. ნა 91 დოლარით ვართ. კაი, ეხლა open ეგრევე. ეს ყუთებს შემოვაწყობ შიგნით. კვერცხებია ეს. აი ასე. თუ მოგეწონათ ეს თამაში და თუ ბევრ ლაიქს აიღებს, თუ გინდათ ნაწილებადაც დავყოფ და ბოლოს ისეთი მაღაზია გამოგვივა მაგარი, რომ რავი. ეხლა ეს ვიდეო მგონია რომ ცოტათი მოსაწყენი იყოს, რადგან არაფერი ისეთი ბევრი არ მოხდა. აი ეს. So, ველოდებით ეხლა ესეც გავხსნათ. მოდი ან? ეს ტიპი შემოდხვალ, შემოხვალ, შემოხვალ. სტორეჯო? რა სტორეჯია? აა, ჩვენ მაღაზიაში მოდის აი ეგრე. კაი, მოდი, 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 მოდი. მომე. ო, ამდენს რო იყიდეს, კაია ძალიან. რა 17 და 96. ამაზე ფასი დამავიწყდა. არა, ლარი და ის არა. და იყოს ლარი და 0 0, აი ეს. всё, აი ესე ეხლა. ეხლა ხო ყვიდი კარგად. ნა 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 ნა. მომე? Change უნდა 51. ტინ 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 ტინ. მომე? კარგი, მეგობრებო, დაგიბრუნდებით ფულს რო შევაგროვებ. კარგით, მეგობრებო, ეხლა ვფიქრობ, რომ უფრო ბევრი ხო არ ავაღებინოთ, ხო? აა, incorrect payment ხო არ მუშაობს. მეთქი ცოტა ვიჩეთეებ და ბევრს გადავახდინებთ, ხო? გადავახდევინებთ, ხო? კაი, ამასობაში უკვე 152 დოლარზე ვარ, 152 ლარზე ვარ და რავი, დაგიბრუნდებით, რო ვიყიდი მეორე შელფს. მეგობრებო, ძლივს შევაგროვე 200 დოლარი, უკვე ღამდება კიდეც და ერთი ეს ტიპი გავატარო, უკვე დავხუროთ ეს მაღაზია. ეს ქალბატონი, ყველი იყიდეთ? ყველი კაი არჩევანია, პარმეზანი. კაი, 3.58. всё, ეხლა ავდგეთ, ვიყიდოთ მაცივარი. მაცივარი, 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 fridge single. всё. მაცივარი ვიყიდოთ. აა, ისე, ამდენი ხანი ვიდეოები არ იდებოდა, რადგან იდეები არ მქონდა და ეხლა უცებ Play Store-ზე შევამჩნიე ეს თამაში და მეთქი რავი, გადავიღებთ, ხო? ასე რომ მოვაბრუნო ეს და აი ეგ რო ჩავტენო, ჩაეტევა? აი მიდი კიდე უკან ცოტა. ასე? კაი, ეს ჩავაყენებ, შუქებია ავანთოთ, თორე ძალიან სიბნელეში ვართ. აი ესე. და ეხლა აქ ჩავაწყოთ ეს ყველაფერი. რიკი ტიკი ტაკა ტაკა ტა. აა, ესენი ეს რეები არის. ეს რეები ვიყიდე. აა, ჩაი! ესა, ეს მინდა უკან ჩავდო ეს ჩაი. არა, არა. ქენც რო არა, აი, არა, არა, რა შრება? აი ეს მინდა, აი ეს რო დავდგი. კაი, დაიკიდე რა. ან ესე 100 რო here. კაი. ეს გადავაგდეთ. მოვაწესრიგებ ამ მაღაზიას და უკვე დავასრულებ ვიდეოს. ეს რა არის, ესა კვერცხი ზევით. კვერცხი არასდროს აღარ გამიყიდია? ფასი არ ადევს. ფასი არ ადევს. კაი, და იქ მიწერს რომ ცოტა გაადიდეო მაღაზიაო. კაი, გავადიდოთ, გავადიდოთ. Marketplace, ეს კაი იყოს 1 9 9. ასე ხო არ ქნა. 200 დოლარი. კაი, ორი იყოს. всё. ეხა ესაც. და რავი, როგორც თქვა, იმან გაადიდეთ მაღაზიაო. ჩემი აზრით, აი იმ ადგილს გავანგრევ, ეს კარი რო დგას, აი იმ კარს გავანგრევ. კაი, ეს management grows section 2. Requires third level 4 მაქვს, მაგრამ ფული არ მაქვს. კარგით, ამას უკვე გავაკეთებთ შემდეგ სერიაში ამ მაღაზიის. ამასობაში ეს ვიდეოც მორჩა. Day სამის ის ვქნათ, დღე სამის. ამასობაში ეს ვიდეოც მორჩა და ნახვამდის. ეხლა წერს, რომ ის ზეთის ფასი უფრო ცოტას ყიდულობენ და ჩაის და პასტას უფრო ბევრს ყიდულობენო. კაი, ამასობაში ეს ვიდეოც მორჩა. ცუდი არსით ფერსონი არა, როგორც მაინკრაფტში, ეგრე დაგემშვიდობებოდეთ. ამასობაში ეს ვიდეოც მორჩა და მადლობა ყურადღებისთვის. თუ ეს ვიდეო აიღებს ბევრ ლაიქს და ბევრ ნახვას, გადავიღებ part 2-ს. ნახვამდის.